Dacă Ligaribashvilis gasul წელს ოჯახმა 180.000 ლარი აჩუქა. Ეს მისი ახალი დეკლარაციიდან ირკვევა. Მიუხედავად იმისა, რომ პრემიერის ოჯახის ხარჯები მის ხელფასს ბევრად აღემატება, მან მაინც მოახერხა დანაზოგი ჰქონოდა ნაღდი ფულის სახით. Დოკუმენტი არ ასახავს სკანდალური ჩარტერის ხარჯებს, რომელიც მომდევნო წლის დეკლარაციაში უნდა აისახოს. Ახალ დოკუმენტს თამარ დემეტრაშვილი გაეცნო, მან მოისმინა შეფასებებიც. Deh, premier-ministr Ghalibashvilis mama, shvilis mimart amjeradat khelgashlili aghmochnda 180.000 lari, soret amodenobis puladi sachukari gauketat Ariel Ghalibashvilma shvilis ojakhs 2022 tsels. Tumtsa tsina tseltan shedarebit egre tsodebuli sachukris odenoba 30.000 larita gazrdeli, rogorc chans premieris ojakhis kharchi gaizarda da amis dasabalanseblat meti pulis dafiksireba gaxta sajiro. Ikva rom man da misma tsolma titkmis 60.000 lari dakharches shvilebis ganatlebashi, damatebit 9.000 dollaramde ki ojakhis წევრების მოგზაურობაში დახარჯეს. Მიუხედავად იმისა, რომ პრემიერის ოფიციალური შემოსავალი ხარჯებს არ ყოფნის, მან ამ ხარჯების პარალელურად მაინც მოახერხა დაახლოებით 40.000 ლარის ოდენობის დანაზოგის შექმნაც. პრემიერის დეკლარაციას სავარაუდო კორუფციის დამადასტურებელ დოკუმენტად მიიჩნევენ ოპოზიციაში. Მამის საჩუქარი ხელისუფლების ოპონენტებისთვის ღიმილის მომგვრელია, სამაგიეროდ ყველაფერი ნათელია ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის. Ამბობენ, რომ დეკლარაცია გამჭვირვალეა და თუ ვინმე კითხვებს სვამს, პასუხებსაც აუცილებლად მიიღებს. Corupirea Iraqi Ghalibashvili da es pirlori gshi itsoda Bidzina Ivanishvilma, rodesac titon gaagdo Bidzina Ivanishvilma Iraqli Ghalibashvili tamandeobidan daitkhova gaxsot. Mere isel moabruna konkretulats, imitom rom dasjirda sakutari zalyan dzime gadatsqotilebebis shesrulebis miznit, amitom me vfikrob rom qvelam unda itsodes rom sakartvelos qas premier-ministri, romelits abralebs an itkhos sakutari pensioneri mamiskan, es ratkma unda ironiit tanxebs. Sinamdulesh es aris is tanxebi, romelits sakartvelos premier-ministri aps sakutari natesavebis ojakhis tserebs da tviton tavisi korruptsiuli skandalit. Es aris savaraudo korruptsiuli danashaulis dadasturoba, magram mashi rodesats kveqanashi titon es vits korruptsiaze es vkat korruptsiaze vits da mushaobdes tavad premier-ministris dakvirdebarebashi qopi struktura da rekomendatsia romelits mogtsa ჩვენ ევროკომისიამ არ არის შესრულებული ამ პირობებში ბუნებრივია სამწუხაროდ მოლოდინი რომ სავარაუდო კორუფციულ დანაშაულზე ვინმე რამე რეაგირებას მოახდენს სამწუხაროდ არ მოხდა. დეკლარაციაში შეხვალთ ნახავთ იქ გასაგებად წერია ყველაფერი. Თუ არის კითხვის ნიშანი კონკრეტულად დასვით პასუხი და ამაზე ამომწურავ პასუხს აუცილებლად მიიღებთ. Მაგრამ თავი აქ კიდე რა არის? თავი ის არის რომ თქვენ არ გაინტერესებთ მაგალითად თქვენი ქვეყნის წინააღმდეგ რო მოქმედებს არასამთავრობო სექტორი უცხოური ფინანსებით ეს საიდან ეს არ გაინტერესებთ და ის რაც დეკლარაციაში საჯაროდ არის დაწერილი ამაზე ინტერესდება. Mesame sektorshi atskhadaben rom premieris mamis sachukris tsarmomavloba daudastorebelia da is gamodzieba sajiroebs, tumtsa im fonze rotsa matats visats gamodzieba evaleba igive problemebi akt kharjebis dasabutebastan dakavshirebit imis moludini rom raime reagireba moqveba am savaraudo korruptsie shemtkhovas mat arakt. Ჩვენს ქვეყანაში არის ელიტური კორუფცია, ეს არის ფაქტი. Ჩვენი პრემიერ-მინისტრი ძალიან აირია იმ მესიჯებში, რომ გაამართლოს ან რაღაცა საფუძვლები ნახოს იმ შემოსავლების, რომელიც მას გააჩნია. Სინამდვილეში კი ძალიან აშკარაა, რომ მისი შემოსავლები არ შეესაბამება მის ხარჯვას და იგი ცდილობს, რომ რაღაცნაირად ბალანსი დასვას თავის ქონებრივ დეკლარაციაში. Ეს არის მას აქვს სისტემური ხასიათი, იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ის არ შვება ამას, ძალიან ბევრი მოხელე ამას აკეთებს. 3 წლის განმავლობაში ირაკლი ღარიბაშვილის მშობლებმა აჩუქეს თითქმის 9.5 მილიონი ლარი. Და ეს 9.5 მილიონის წარმომავლობა ვერ დაადასტურა ირაკლი ღარიბაშვილმა. Იმიტომ რომ ვერც მამამისმა ვერ დაადასტურა, რომ ფლობს ისეთ ბიზნესს, სადაც 9.5 მილიონი არის. Ისეთი მოგება, რომელსაც მხოლოდ ერთ შვილს აძლევს. Შესაბამისად, ჩვენ გვაქვს იმის საფუძვლიანი ეჭვი, რომ აღნიშნული თანხა მოპოვებული არის ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკური თანამდებობის გავლენით. Premier-ministrul a declarat că 30 octombrie მდგომარეობით შეავსო და ის ღარიბაშვილის ოჯახის მიერ 2022 წელს გაწეულ ხარჯებს მოიცავს. Და მაყურებელს ვეტყვით, რომ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა პარტიების შემოწირულობებიც, ყველაზე მეტი ფული ქართულ მოუწნებამ მიიღო და ამ შემთხვევაშიც მსხვილი ფინანსური კონტრიბუციით თავი პრემიერის სიმამრმა გამოიჩინა.